ნებისმიერი მკვლელი მსხრობს დაუნდობლად და სასტიკად უსწორდება, მაგრამ იშვიათია ისეთი სერიული მკვლელი, რომელიც წლების განმავლობაში ჩადის დანაშაულს და პოლიცია ვერ პოულობს. ეს ადამიანები გენიოსი ბოროტმოქმედები არიან. მათ თავიანთი ბრწყინვალე გონება არასწორი მიმართულებით წარმართეს. ედმუნდ კემპერი. ის მძიმე გარემოში გაიზარდა. ედმუნდი 4 წლის იყო, როცა მისი მშობლები ერთმანეთს გაცილდნენ. ბიჭი ორდასთან ერთად დარჩა დედასთან, რომელიც ქმართან განშორებას საკმაოდ მძაფრად განიცდიდა. ის შვილებს ხშირად ეჩხუბებოდა და დასჯის მიზნით დიდი ხნის განმავლობაში სხვენ შეამწუდებდა. იზოლაციამ მისი სიძულვილი უფრო გაამძაფრა. ჯავს იყრიდა დების თოჯინებზე და მათ თავებსა და ფეხებს აჭრიდა. ეს ბავშვური აგრესია მომავალში მისი სასტიკი ქმედებების საფუძვლად იქცა. დედა მას ხშირად ტოვებდა ბებიასა და ბაბუასთან, სადაც კემპერი თავს ზედმეტად გრძნობდა. ალბათ ამიტომ 1964 წლის აგვისტოში მან ორივე იარაღით გამოასალმა სიცოცხლეს. მიუხედავად იმისა, რომ ედმუნდ კემპერი იმ დროისთვის მხოლოდ 15 წლის იყო, ის სრულწლოვანებისთვის განკუთვნილ ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მოათავსეს. მისი ინტელექტის კოეფიციენტი, იგივე IQ, ძალიან მაღალი იყო და 136-ს შეადგენდა. ფსიქიატრიულ საავადმყოფოში ის ყურადღებით ისმენდა პაციენტების ისტორიებს, ეხმარებოდა ფსიქოლოგებს. საბოლოოდ 1969 წელს იგი გაათავისუფლეს. ის მხოლოდ 20 წლის იყო. საცხოვრებლად დედასთან გაუშვეს. 15 წლის განმავლობაში ედმუნდ კემპერმა არაერთი მკვლელობა ჩაიდინა. ის დანაშაულს უნაკლოდ ფარავდა. ტაქტიკა მარტივი იყო. ფსიქოლოგებთან დაგროვილი გამოცდილებით ის ადამიანებს ზეგავლენას ახდენდა და მათ დარწმუნებას იოლად ახერხებდა. ყოველთვის ერთსა და იმავე ბარში დადიოდა, სადაც პოლიციელები იკრიბებოდნენ. დანაშაულის ჩადენის შემდეგ ამბარს სტუმრობდა და თამამად ესაუბრებოდა პოლიციელებს. ადგილობრივ გამომძიებლებთანაც საკმაოდ ახლო ურთიერთობა ჰქონდა. მიუხედავად ადრე ჩადენილი საზარელი დანაშაულისა, მას როგორც ეჭვმიტანელს არავინ განიხილავდა. კალიფორნიაში 1972 წლის ადგომის დილას ედმუნდი ადგა, საწოლი გაასწორა. იბანავა და ბავშვობის ოცნება აიხდინა. მოკლა საკუთარი დედა. როდესაც მომაკვდავმა ქალმა უკანასკნელად ამოისუნთქა ედმუნდმა ჩასჩურჩულა, ეს პოეტური სამართლიანობაა. ის კემპერის 10 მსხვერპლიდან ერთ-ერთი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. დედის მკვლელობის შემდეგ ედმუნდმა დანაშაული აღიარა. მისი თქმით, სიძულვილის ობიექტი არა ვიღას გოგონები, არამედ დედამისი იყო. ედმუნდ კემპერს 7 სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს. პროფესიით ექიმი ჰარი ჰოვარდ ჰოლმსი ერთ-ერთი ყველაზე ცივსისხლიანი მკვლელი, მაგრამ ამავე დროს გენიოსი იყო. მისი IQ 145 შეადგენდა. მას სხეულების დასახიჩრება სიამოვნებდა. ერთ-ერთი მკვლელობის დეტალურად დასაგეგმად მას მთელი 2 წელი დასჭირდა. ის 1871 წელს დაიბადა. პატარაობისას საკმაოდ გულჩათრობილი იყო. ბიჭს საკუთარი სამყარო ჰქონდა. ბავშვობიდანვე აგროვებდა ნივთებს, რომელიც სიკვდილთან იყო დაკავშირებული. 16 წლის ასაკში მან სკოლა დაამთავრა და სამედიცინო ინსტიტუტში ჩააბარა. აქ კი თავი გამოიჩინა როგორც კარგმა პათოლოგანატომმა. 1883 წლისთვის ჰოლმსი საკმაოდ ცნობილი ექიმი გახდა. ის უზარმაზარ სახლში ცხოვრობდა, რომელშიც სასტუმროსა და აფთიაქს ამუშავებდა. იმ პერიოდში დაახლოებით 50 ადამიანი დაიკარგა. როგორც შემდეგ აღმოჩნდა, ჰოლმსი მათ ჯერ წამლავდა, შემდეგ სარდაფში ჩახავდა და აწამებდა. გვამებს ინსტიტუტში მიღებული ცოდნის გამოყენებით ანაწევრებდა. მეზობლები ამჩნევდნენ, რომ სახლიდან ტურისტები და იქ მომუშავე პირები იკარგებოდნენ. მას შემდეგ, რაც ხალხის გაუჩინარება თვალშისაცემი გახდა, ჰოლმსმა მშობლიური ჩიკაგო დატოვა და მოგზაურობა შეუდგა. ადამიანთა დანაწევრებული გვამები კი მისი მარშრუტის აღმნიშვნელი აუცილებელი ატრიბუტი გახდა. ერთ-ერთმა დეტექტივმა ჰოლმს შემთხვევით მიაგნო, თუმცა ის არა მკვლობებისათვის, არამედ პაციენტის დაზღვევის უკანონო მითვისებისათვის დააპატიმრეს. ბინის გაჩრეკის შემდეგ პოლიცია გააგნდა. ჰოლმსი ოფიციალურად 28 ადამიანის მკვლობაში დაადანაშაულეს, მაგრამ მან დაახლოებით 200-მდე ადამიანის მკვლობა ჩაიდინა, რომელიც თავად აღიარა.
1896 წელს სიკვდილით დასაჯეს. Ted Kaczynski. Chicago. 1942 წელი. 9 წლის Ted Kaczynski საავადმყოფოში მიიყვანეს. Მას ალერგია ჰქონდა. ექიმებმა ბავშვის საწოლზე მიაბეს, რომ მას გამონაყარისთვის ხელი არ ეხლო. ბავშვი ამ მდგომარეობაში მთელი თვე იტანჯებოდა. ამ ამბის შემდეგ ტედი შეიცვალა. ის ქუჩათხრობილი და უცნაური გახდა. 10 წლის ასაკში მისი გონებრივი შესაძლებლობის კოეფიციენტი 170-ის ტოლი იყო. 1962 წელს კაზინსკიმ ჰარვარდის უნივერსიტეტი დაამთავრა. მას გენიალური მათემატიკოსისთვის საჭირო ყველა მონაცემი ჰქონდა. თუმცა 2 წლის შემდეგ ის განმარტოვდა და ამერიკის შეერთებულ შტატებს დაახლოებით 20 წელი შიშის წარსამდა. მისი მეტსახელი The Bomber გახდა. 1978 წელს ჩიკაგოს უნივერსიტეტის მეცნიერების განყოფილებაში პირველი ამანათი აფეთქდა. მომდევნო 9 წლის განმავლობაში ასეთივე თვითნაკეთი ბომბები მიიღეს სხვადასხვა უნივერსიტეტებმა და კომპანიებმა. კაზინსკი კვალს ართოვებდა. ნაკვალევით რომ არეპოვნად ფეხსაცმელზე პატარა ზომის ძირი ჰქონდა დაგერებული. თითოეულ ნაბიჯს რეულში სპეციალური შიფრით იწერდა. პოლიციის დასაბნევად და კვალის ასარევად ასაფეთქებელ მოწყობილობებში სხვადასხვა საზოგადოებრივ ტუალეტებში შეგროვილ თმებს აყოლებდა. ბომბის მექანიზმი კი უნიკალური იყო. სპეციალისტებს მსგავსი რამ არასდროს ენახათ. შეფუთვაზე აკრავდა იუჯილ ონილის პორტრეტის მარკას. ეს ის ავტორია, რომლის პიესები ძირითადად ჩურისძიების თემას ეხება. 1987 წელს კაზინსკიმ გამოაქვეყნა 65-ფურცლიანი მანიფესტი, რომელშიც მსოფლიოს თავისებურ რეორგანიზაციას განიხილავდა. იგი არცნობდა ტექნიკურ რევოლუციას და აკრიტიკებდა ყველა იმ მეცნიერს, ვინც მას შემონაწილეობდა. ბევრი სერიული მკვლელისგან განსხვავებით კაზინსკი იმით გამოირჩეოდა, რომ დანაშაულს ჩადიოდა არა სადისტური მოტივით, არამედ ფილოსოფიური შეხედულებებიდან გამომდინარე. 1996 წელს Ted Kaczynski თავად აღიარა დანაშაული. მას სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს შეწყალების უფლების გარეშე. ეს დამნაშავეები თავისი გონებრივი შესაძლებლობებით და IQ-ს მაღალი კოეფიციენტით ალბათ სხვა შემთხვევაში წარმატებული მეცნიერები იქნებოდნენ, მაგრამ მათ ცხოვრების სულ სხვა გზა აირჩიეს. ისტორიაში კი არსებობდნენ და დღესაც არსებობენ ადამიანები IQ-ს ძალიან მაღალი მაჩვენებლით, რომლებმაც მსოფლიო უკეთესობისაკენ შეცვალეს.